თინუსის სტეიკი ბულგურით. დაგჭირდება 400 გრამი თინუსის სტეიკი. კარაქი 25 გრამი, 2 კბილი ნიორი. პაპრიკა და მარილი გემონებით. გარნირი. 100 გრამი ბულგური, კარაქი 30 გრამი, 2 გრამი ტარხუნა. ლაიმის ცედრა 2 გრამი. და სუნელები. ქარი, კურკუმა, პაპრიკა. ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თევზი თინუსი. კარგად უნდა დავბრაწო კარაქთან და ნიორთან ერთად და გარნირად მოუმზადე ბულგურს. ბულგური ეს არის დიდად დამტრეული ხორბალი, რომელიც 15 წუთში მზადდება და გემრიელ სხვადასხვანაირ სუნელებთან ერთად მოვამზადებ. პირველ რიგში შევწვათ თევზი. კარაქი. დაახლოებით 20 გრამი. ნიორი. უბრალოდ აი ესე გავჭრიდოთ და ესევე ჩავაგდოთ დაფაში. 2 კბილი. ეს უბრალოდ არომატისთვის. ნივრიან კარაქში შემწვარი თევზი ეს არის. გადმოვიტანოთ ტაფაში თინოსის სტეიკები. ეს არის დაახლოებით 150 გრამიანი სტეიკები. ძალიან ცოტა დრო ჭირდება, დაახლოებით 2-3 წუთი ერთ მხარეს და შემდეგ ისევ იგივენაირად მეორე მხარესაც 2-3 წუთი. წვის დროს მოვასხათ გამღვალი ნივრიანი კარაქი, კარგად გაიჟღიმთოს ამ ნივრიან კარაქში, კარგად გაუჯდება თანაც ეს არომატი. მოვაყაროთ ცოტა მარილი. და ცოტა პაპრიკა. ამოვატრიალოთ თევზი, ერთხელაც მოვასხავ ამ ცხიმს. პაპრიკამ უფრო წითელი ფერი მისცა თინუს. ამოვატრიალოთ სტეიკი. თინუსი დაახლოებით 3 წუთში უკვე მზად იქნება. ავანთოთ ცეცხლი და დავიწყოთ გარნირის მომზადება. ჯერ ჩავაგდოთ კარაქი დაახლოებით 15 გრამი. თინუს გადავიტან დაბალ ცეცხლზე და 2 წუთში უკვე გამოვთავთ. პარალელურად აქ გალღვება ახლა კარაქი. და უნდა დავუმატოთ ბულგური. ბულგურს ყველაზე მეტად უხდება აზიური სუნელები. მე მაგალითად აქ მაქვს წიწაკა, ცოტა კარდამონი და ქარი, ინდური ქარი. რა თქმა უნდა, ჯინჯერიც. ნახოთ თუ დაიბრაწა. ერთხელაც ამოვატრიალოთ, რომ აი ესეთი ოქროსფერი იყოს ზემოდან. ძალიან მაგარია. ჩავყაროთ ბულგური. ამოურიოთ ოდნავ. ეს დატეხილი ხორბალი, ანუ ბულგური, 2 წუთი ზუსტად მოვშუშოთ კარაქში. თინუსი მზად არის, გამოვთოთ. ცოტა ხანი დაისვენოს ტაფაზე, სანამ მომზადდება გარნირი. ბულგურს კარაქის ეს გემო, სუყე გემო გაუჯდება. და შემდეგ უკვე დავასხავთ წყალს. დავასხავთ დაახლოებით 300 მილილიტრი წყალი, აქ არის 120 გრამი ბულგური. უნდა წამოდუღდეს დაახლოებით 10 წუთი ჭირდება, რომ კარგად მომზადდეს, გაფუვდეს და დარბილდეს ბულგური. ბულგური უკვე მზად არის. თითქმის, როგორც თქვი, ბევრი სუნელებით უნდა მომზადო. მარილი პირველ რიგში. წიწაკა.
ხარი. ცოტა მშრალი ჯინჯერი. და სულ ცოტა კარდამონი, ანუ იგივე ილი. გამორთოთ ცეცხლი. აი ეხლა უკვე ბულგური ნამდვილად საინტერესო გახდა. აი ეს სუნელები, რომელიც გაუჯდება ეხლა ბოლომდე. რაღაცა გემრიელესი გარნირი გამოვა. ცოტა ლაიმის ცედრა. კანი ჩავახეხოთ. ეს ციტრუსის არომატი, რა თქმა უნდა, თევზს ძალიან უხდება. მით უმეტეს თევზი არის ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი ინგრედიენტი. და ვფიქრობ, რომ აი ესეთი გარნირები თუ გავახალისებთ თევზის კერძებს, იქნება მართლა ძალიან საინტერესო, რადგანაც ყოველთვის ამზადებენ ხოლმე ბრინჯთან ან ბოსტნეულთან ერთად. მაგრამ შეიძლება ძალიან ბევრნაირი გარნირის მომზადება, მაგალითად ბულგურით ან ნებისმიერი სხვა მარცვლეულით. ჩაატარეთ ექსპერიმენტები. მე ვფიქრობ, რომ მით უმეტეს თინუს თითქმის ყველაფერი უხდება. გადავიტანოთ თინუსი თეფშზე. დაუდოთ ბულგური. მოვახეხოთ კიდევ ლაიმი ცოტა. სულ ცოტა ოხრახუში. თვითონ ოხრახუში მოვაყაროთ ბულგურს და რამოდენიმე ლამაზი ფოთოლი ტარხუნის. ამითი დავასრულებთ უკვე კერძს. მოკლედ, არომატული ტარხუნით, ოხრახუშით, ლაიმით, ბევრი სუნელებით გაჯერებული თინუსის სტეიკი. ბულგურთან ერთად. მზად არის.